ბოლოს როცა გნახეთ, ჯერ კიდევ გაურკვეველი იყო გეგმები, ახლა სიმძიმის ცენტრი გადადის პარლამენტში, პირველი ოპოზიციური ფრაქციაც ვნახეთ. ჩამოვთვალე პრინციპში ადამიანები, როცა მე თქვენ ბოლოს გნახეთ ეთერში, მაშინ ევროპულ საქართველოსთან თანამშრომლობა ასეთი რამ აანონსდებოდა ლელოს მიმართ პარტიის მხრიდან და ახლა ევროპული საქართველოს ყოფილი წევრები ფრაქციაში არიან. მოკლედ, რა კონფიგურაციით შექმნით ეს ფრაქცია, როგორ გამოინახა საერთო წერტილები, აქედან დავიწყოთ. მიუხედავად იმისა, რომ დავძაბ ეგონება, ვერ გავიხსენე, რომ პარტია ლელოს ჰქონდა დაანონსებული, რომელიმე პარტიასთან რამე განსაკუთრებული თანამშრომლობა. რაღაცნაირი თანამშრომლობის გზები ისახებოდა. ჩვენ ჰქონდა ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ყველა ოპოზიციურ ჯგუფთან, განსაკუთრებით პარლამენტში შესულად გამოცხადებულ, მაგრამ არ შესულ ჯგუფებთან და ჰქონდა ძალიან აქტიური მუშაობა იმისთვის, რომ პოსტსაარჩევნო პერიოდშიც ქვეყანა არ დარჩენილიყო ორი პოლუსის ამარა, ერთი მხრივ ოცნება, მეორე მხრივ ნაციონალურ მოძრაობა და დიახ, ჩვენ გქონდა და ვაგრძელებთ ამ ურთიერთობას ყველასთან, ვინც ამისი მოსურნეა. ამასობაში 6 თვიანი პროცესის გარკვეული ეტაპთან გვაქვს ახლა საქმე. ჩვენი ღრმა რწმენით ამ ეტაპიდან პოლიტიკურად მივიღეთ იმისი პრაქტიკულად მაქსიმუმი, რის მიღებაც შეიძლებოდა ესა მიშელის დოკუმენტად წოდებული ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი, რომელიც არ არის მხოლოდ ტექსტი, მე არ მოვერიდები და ვიტყვი, რომ ეს შეთანხმება და მასთან დაკავშირებული პროცესი ევროკავშირთან და მის უმაღლეს თანამდებობის პირებთან ასეთი პირდაპირ და უშუალო კონტაქტი საქართველოს მხრიდან ეს თავისი მნიშვნელობით არ ჩამოუვარდება და შესაძლოა მოცემულ ეტაპზე აჭარბებს კიდეც ასოცირების შეთანხმებას, რომლის იმპლემენტაცია და რომლის პოლიტიკურად გამოყენება ჩვენ შიდა პრობლემებში ჩაფლულებმა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვერ მოვახერხეთ. ახლა ეს არის შანსი იმისა, რომ ჩვენი შიდა პრობლემები მოვაგვაროთ, სახელმწიფოს დავამსგავსოთ და ამის პარალელურად ჩვენ ევროპასთან იმ ტიპის კავშირ ურთიერთობები გავაღრმავოთ, რომელიც იქნება უმოკლესი გზა ჩვენი შიდა პრობლემების დასაძლევად. ეკონომიკაშიც და სხვაგანაც. რატომ ვერ ხედავს ამ პროცესს თქვენნაირად კაცი, რომლის დაპატიმრების შემდეგაც შარლ მიშელი და ასეთი მაღალი დონის ევროპული წარმომადგენლობა ჩაერთო ამ პროცესის გადაჭრისთვის პოლიტიკურ კრიზისს გულისხმობ. ნიკამელიას დაკავება გახდა საფუძველი პრინციპში ასეთი მაღალი დაინტერესების, ასეთი მაღალი დონის ამის შემდგომ მოხდა ეს ყველაფერი. ადამიანი, რომელიც დააპატიმრეს ორი თვე ციხეში და ასე არ ხედავს ამ პროცესებს რანდაც სად დაშორდა ეს გზა? მე არ მგონია, რომ ასე არ ხედავს, ასე პარლამენტში შესვლის გზას არ მიწონებდა. ხო, ეხლა არც თლად ასეა საქმე და მოდი ჩვენ შევეგუოთ იმ აზრს, რომ მრავალპარტიულობა ნიშნავს სწორედ რაღაცა პოზიციონირებაში გარკვეულ განსხვავებებს და ზოგჯერ ეს განსხვავება უფრო თვალშისაცემია ხოლმე. მე ყველას მინდა შევახსენო, რომ მოლაპარაკებების პროცესში ყველა მონაწილეობდით და იქ პუნქტებზე ბოლო გახსოვთ რამოდენიმე ღამე და ის პაპარაცების გადაღებული თქვენს ეთერში იყო თუ არა, რამშულობა. მოკლედ ამ პროცესში ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლებიც იქ რაღაცის ასე კი არა ისეთ ჩაწერას იყო საუბარი, ხო? და ამ 6 თვის განმავლობაში, ნუ უბრალოდ ბოლო 3 თვის განმავლობაში, როცა უფრო დეტალებზე წავიდა საუბარი, იყო პოლიტიკური ძალები, რომლებიც კატეგორიული წინააღმდეგი იყვნენ რაიმე პლებისციტის. მაშინ როცა სხვები, რომლებიც პლებისციტს გვთავაზობდნენ, ისინი იყვნენ მაშინ ასე ვთქვათ რაღაცა თავდასხმის ობიექტები, რას ქვია პლებისციტი. იმიტომ რომ იყო პოლიტიკური ძალები, რომლებიც თვლდნენ, რომ არანაირი შეთანხმება გარდა კაპიტულაციისა ოცნების მხრიდან, რომელიც უნდა მოგვეხმაროს ევროპას და ამერიკაც და პრაქტიკულად მათ უთხრან, რომ თქვენ ოცნება უნდა წახვიდეთ, სხვა არანაირი შეთანხმება არაა მისაღები. იყო ხალხი, რომელიც ამბობდა, რომ არა, პლებისციტი მისაღებია. მე იყო ხალხი, რომელიც ამბობდა, რომ ადგილობრივ არჩევნებზე მიბმა მიუღებელია. იყო ხალხი, რომელიც ამბობდა, რომ მიბმა მისაღებია, მაგრამ 50%-იანი და არა 53%-იანი. ამიტომ ამ ნიუანსებში ჩვენ ყველა ერთად მსჯელობდით. ასე რომ მთლიანად ეს პროცესი ევროკავშირის ფასილიტაციით შეთანხმების მიღწევის მცდელობა იყო მიუღებელი ვინმესთვის, ვინც იმაგიდაზე იჯდა, ეს არასწორია. იმიტომ რომ შეთანხმების პროექტის ყველა ვერსიაში ეწერა სანაცვლოდ პარლამენტში შესვლა. მაგრამ რის სანაცვლოდ? ამიტომ
ზოგადად პარლამენტში შესვლის წინააღმდეგია ნიკა მელია ნაწილის პარლამენტში შესვლის შეთანხმების ანუ ნაწილის ოპოზიციის შესვლა დაიწუნეს პარლამენტში მაშინ როცა მეტის მიღწევის შესაძლებლობა ჰქონდა ეს გზებია კი ბატონო ნაწილში მეტის მიღწევა შესაძლებელი იყო თუ აღარ იყო შესაძლებელი მესმის რომ ამაში განსხვავდება ჩვენი შეფასებები ჩვენ ჩავთვალეთ რომ უკვე ევროკავშირის უმაღლესი რანგის თანამდებობის პირის პერსონალური უმაღლესი რანგის ჩართულობა და საქართველოში ორჯერ ჩამოსვლა ადამიანის რომელსაც 27 თავისი წევრი ქვეყნის უამრავი პრობლემა აყრია თავზე ჩვენი ღრმა რწმენით და ჩვენი ინფორმაციით და ჩვენი კონსულტაციებით ევროპელებთანაც და ამერიკის უმაღლესი რანგის წარმომადგენლებთანაც ვინც ზოგი ჩართული იყო პროცესში ზოგი არ იყო ჩართული ჩვენ გაგვიჩნდა აბსოლუტურად ესეთი განცდა რომ დიახ მიუახლოვდით და მივადექით იმ ნიშნულს რომლის იქეთაც ან აი ამ შეთანხმების გამოყენებით უნდა გავაგრძელოთ პოლიტიკური ბრძოლა ან უნდა ვთქვათ რომ შეთანხმება შეუძლებელია და მაშინ რა მაშინ რევოლუციური თუ ნახევრად რევოლუციური თუ არ ვიცი მიწოლ-მოწოლით თუ ასე შემდეგ აი ამ გზით გავაკეთებთ ჩვენ ყველაფერს ასეთი ცვლილებები საქართველოში მომხდარა მაგრამ მე მინდა ყველას ყურადღება გავამახვილოთ ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი აი ეს ქუჩის პროტესტებით შედეგებისთვის რომ მიგვიღწევია და მეც ყველასთან ერთად ვიყავი ხოლმე ამ პროცესების ან შუაგულში ან შუაგულიდან ნახევარ მეტრში შორს არსად არ ყოფილვარ მთელი 30 წელია როცა წარმატებისთვის მიგვიღწევია მაშინ სწორედ ევროპა და შეერთებული შტატები და დასავლეთი ყოფილა უკვე აქეთ მხარეს ხოლმე. და ახლა ამ პროცესის შემდგე, როდესაც ყველაფერი ჩადეს, თავიანთი პრესტიჟი ჩადეს, თავიანთი ავტორიტეტი ჩადეს და არა ჩვენ გადავუგდეთ უკან ეს დოკუმენტი, მივდივართ სხვა გზით, რომ უნდა მივაწვეთ და ისე შევცვალოთ. ოღონდ თქვენი მხარდაჭერა გვინდა, თქვენი განცხადებები გვინდა, თქვენი ჩარევა გვინდა. ეს უკვე შეუძლებელი და შეუთავსებელი გამოდიოდა. არა მხოლოდ აღმასრულებელი სტრუქტურების წარმომადგენლებთან ეს თვითონ ბატონი მიშელი იქნებოდა თუ სხვები, არამედ ევროპარლამენტარებთან, რომლებიც გაცილებით თავისუფალნი არიან ხოლმე თავის პოლიტიკურ განაცხადებებში და ასე შემდეგ. მე მესმის თქვენი პოზიციონირება და არგუმენტაცია, გავიგე, მაგრამ სწორედ რომლისიც აღარ იყო არაფრის წამოღების შანსი. ამ გზიდან გადაუხვევდით და სხვა გზას გავყვებოდით, მაშინ დავრჩებოდით აბსოლუტურად მარტო. იმიტომ რომ მათი მხარდაჭერა ჩვენ ვეღარ გვექნებოდა იმ სხვა გზაში. რას ეუბნებით მოქალაქეებს, რომელიც 20 ივნის ქუჩაში იდგნენ და გავიგე რომ ევროპარლამენტარებთან ეს აღარ გამოდიოდა იმის იქით, როგორ გამოდის ეს ხალხთან, რომელიც 20 ივნის ქუჩაში იდგა, რომელსაც ტყუიები მოხვდა და რომელსაც არ კითხეს სურს თუ არა ამნისტირება. ადამიანების, რომლებმაც ან მათ დაუმიზნა, ან გადაწყვეტილებები მიიღო. ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებამ ასე მოთარგმნა ამნისტიის ეს პროექტი. ამნისტიის პროექტის, ამნისტიის თემა მოლაპარაკების პროცესში გაჩნდა არა 20 ივნისის პრობლემის მოგვარების ინსტრუმენტად, არამედ ნიკა მელიას საპატიმრო დაწესებულებიდან გამოსვლის მიზნით და მიზეზით. შეგახსენებთ, რომ მანამდე სხვა მოდელებზე იყო საუბარი. იგივე ევროკავშირის გირაოზე იყო საუბარი. ამ ვითარებაში, როდესაც სწორედ არასწორად და უკანონოდ და სწორედ პოლიტიკური მოტივით და პოლიტიკური რევანშით გამსჭვალული დაკავება ნიკა მელიასი, ეს იყო ხელისუფლების მხრიდან ის აქტი, რომელმაც უკვე ამ პრობლემებში კარგად ჩახედული ევროპისთვის ბოლო წვეთი აღმოჩნდა და დიახ სწორია, მელიას დაკავებით ოცნებამ იმ ტიპის შეცდომა დაუშვა, რომელთაც თვითონაც ჩამოიშალა და მისი გმირად შერაცხული პრემიერ-მინისტრი, რომელიც გამოყვანილი ყავდათ როგორც ქვეყნის გადამრჩენი და 2 თვის წინ სწორედ ის იყო მთავარი ჯილა და ლოკომოტივი არჩევნებზე, ისიც კი დაკარგეს. ამიტომ ევროპა და მიშელის და ძალიან ბევრი სხვაც გაოგნდა ერთი მხრივ მელიას დაკავების გამო და მეორე მხრივ კახარიას გადადგომის გამო, რომელმაც ეს ფაქტი მათ თვალში უკვე აუტანელ და მოუთმენელ მოვლენად აქცია. ეს მათთვის ყველაზე დიდი დასტური იყო, იმიტომ რომ ოპოზიცია მანამდეც ვამბობდით, რომ არასწორია დაკავებები, პოლიტიკური დევნა, მაგრამ ოცნების მთავარი პირველი რომ მიდის ამ თემით, რა თქმა უნდა ეს იყო საკვანძო მომენტი. ამიტომ საკვანძო მომენტის თაობაზე, რა თქმა უნდა ეს იყო ერთ-ერთი თემა, რომ დიახ მელია უნდა გათავისუფლდეს. სხვანაირად ჩვენ წინ ვერ გადავდგამთ ნაბიჯებს. ახლა რა ფორმით, რა საშუალებით, როგორ გავაკეთოთ ეს, რომ ეს მოხდეს. ცხადია მოლაპარაკების მაგდაზე ის არიხილებოდა როგორ წავიდეთ და შევანგრიოთ კარები და გამოვიყვანოთ რაღაცა კანონის ეს გზა ის გზა. ვინაიდან გირავა აღმოჩნდა მიუღებელი და ასე ვთქვათ, არა ეფექტური იმ მომენტში, ამიტომ წავიდა მერევში. ხო, აბა კიდე რა არის დარჩენილი? შეწყალება?
პრეზიდენტის მხრიდან არ გამოდის, იმიტომ რომ მაშინ უნდა დაველოდოთ, როდის მიუსჯიან და მაშინ რა გამოდის, უნდა ველოდოთ, და მისჯის თემის გაჭიანურება და ასე შემდეგ. ერთადერთი მაშინ რჩება იურიდიული გზა, რომელშიც შეიძლება ოპოზიციამაც თავისუფლად შეიტანოს ამნისტია. ოღონდ ცხადია, ჩვენ ყოველთვის ყველა ეტაპზე ამნისტიის საკითხში გულისხმობდით იმას, რაც ოპოზიციურმა დეპუტაციამ შალვა შავგულიძის ავტორობით პარლამენტში წარადგინა, რომელიც არ გულისხმობს არანაირი პოლიტიკური თანამდებობის პირების ამნისტირებას, არანაირი იმ დამნაშავეების, რომლებმაც დაასახიჩრეს ადამიანები, რომლებმაც ჩაიდინეს იმ ტიპის დანაშაულები, რომელიც კონვენციებითაა დაცული და შემდეგ და პლუს ამ პროცესში ჩვენ ჩავდეთ ის ძალიან მნიშვნელოვანი დათქმაც, რომ თავად დაზარალებულის თანხმობით, ანუ რა, რომ ჩვენ საზოგადოებამ უნდა გადავლახოთ ეს ეტაპი და ნუ გვექნება ილუზიები, რომ ისეთ უბედურებებს, რაც ამ ქვეყანაში დატრიალდა 2007 წლის ნოემბერში, მანამდე 91 წლის იანვარში, მერე 26 მაისს, მერე აგერ 20 ივნისს, ამ ტიპის უბედურებები მერე ორი რამეა. სხერპლის გარეშე არ შერჩება. ამას წინ ვერ გადავდგავთ ნაბიჯს. ანუ აქ საჭიროა ეს უბედურება რომ მოხდა, მე ეს უბედურება ჩვენ გვაქვს მოსაგვარებელი ქვეყანაში. დამნაშავე უნდა დაისაჯოს. მაგრამ ამასობაში უნდა შევძულოთ კიდეც ის რომ ამ მოვლენების ტყვეობაში არ დავრჩეთ. ამიტომ დაზარალებულებთან ერთად რომ მათი თანხმობით 2-3 პოლიციელს ვისი მიმართაც აღზრულია სისხლის სამართლის საქმე კონკრეტული მუხლებით და მათგან ერთთან როგორც ვიცით და ზუსტად ვიცით უკვე სწორედ დაზარალებულის მონაწილეობით საპროცესო შეთანხმება არის ოფიციალურად სასამართლოში ყოველგვარი ამ მოლაპარაკებების პროცესში ამაზეა საუბარი. ამიტომ ჩვენ ამ კონკრეტულ საკითხში უნდა დავინახოთ ძალიან დიდი და სერიოზული პროცესი, რომელშიც თითოეული მოქალაქის ინტერესი და უფლებები უნდა დავიცვათ, მაგრამ ამასობაში ნაბიჯები წინ უნდა გადავდგათ. და კიდევ ერთი პრობლემა იმაშია, ბატონო, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ ეპოქაში ახლა, რომ აი ტერმინებმა თავისი შინაარსი დაკარგეს. ეხლა რას ვლაპარაკობ? ამნისტია თავისთავად ეს რა არის? ეს ხდება ხოლმე სახელმწიფოს მხრიდან რაღაც როგორც მოწყალების აქტი, ხო? სხვა შემთხვევაშიც არის ხო? და რომელიც ამბობს რომ იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვზეიმობთ დამოუკიდებლობის 30 წლის თავს, ჩვენ ვაცხადებთ ამნისტიას ბავშვებზე, რაღაცნაირად დამნაშავეებს და შემდეგ და ჩვენ ამითი ჟესტით მივდივართ მათთან. რომ ეს არ არის ის შემთხვევა, რომ ამნისტია ამას გულისხმობს, კი ბატონო. დაპატიეთ და ეხლა თქვენგან ველით საპასუხო კარგ ქმედებებს, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოება და გვინდა რომ ერთად ვიცროთ, ამიტომ მოდი შეგინდე. ის როგორც ცხოვრებაში ჩვენ ამას ვაკეთებთ ხოლმე ოჯახში და ამიტომაც არ უნდა ნიკამელიას რომ მასზე გავრცელდეს ეს ამნისტია. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. ჩვენს შემთხვევაში ეს არ არის მოწყალების აქტი. ეს იყო მცდელობა და არის მცდელობა, რომ ამ შერიგების აქტად ვაქციოთ ეს გარკვეულ საკითხში, კონკრეტულ თემაზე. მაგრამ თუ ამნისტია, რომლის მეშვეობითაც ჩვენ უკეთესი მომავლისკენ ნაბიჯების გადადგმა უნდა მოვახერხოთ. სინამდვილეში ამ პროცესში იმაზე მეტად დავეტაკებით ერთმანეთს, იმაზე მეტ ბზარებს გავაჩენთ საზოგადოებაში, იმაზე მეტი პრობლემები დახვავდება მაგიდაზე. მაშინ ეს ამნისტია ამ პროცესისთვის ხელშემწყობი კი არა, ხელისშემშლელი ფაქტორია. ზუსტად ეს გამოსჭვივის ხელისუფლების მხრიდან შემოსავაზებულ ვერსიაში, რომელიც დაიხუმძლა თემებით, რომ რა ტიპის დანაშაულებს უნდა შეეხოს. და ამისთვის მათ ხმები ყოფნით, ბატონო დავით. ეხლა ხმები ყოფნით და ჩვენ ბევრი ხელისუფლების ასეთი ბევრი ქმედება გვინახავს. ჩვენ ოპოზიცია, ლელო, დღეს შექმნილი ახალი ფრაქცია, ლელო პარტნიორობა საქართველოსთვის, ჩვენს კოლეგებთან ერთად და სხვაებთან, ვინც ამ ფრაქციაში არ არიან. ჩვენ არ ვართ ასე ვთქვათ მარტივად განწყობილი იმაზე რომ ხელისუფლებას ძალიან ბევრი მცდელობა რომელიც აუცილებლად ექნება რომ ხელშეკრულების პუნქტები თავისებურად წაიკითხოს ან რაღაცა ისეთი კომბინაციები დახლართოს რომ შეხედოს ხო ეხლა მე თუ ამას გავაკეთებ ამით ხო ოპოზიციაში დამატებით შიდა რაღაც და პირისპირას გამოვიწევ და თუ ოპოზიცია თვეს დაუბისო და მე ხო გავიმარჯვებ და წავალ და მორჩება ამას ჩვენ არ დაუშვებთ და ამას არ დაუშვებთ ხან ალტერნატიული კანონპროექტის შეტანით ხან და პარალელურად მათი პროექტის თავაზე ძალიან სერიოზული კრიტიკით და მათ შორის იმ ევროპელებთან და იმ ფასილიტატორებთან და ასე შემდეგ. და მოთმინებით რომ ოპოზიციონერ კოლეგებს არ დაუპირისპირდეთ, რაც ხშირად ცნუნება ამ ბოლოდროს. იცით, ეგ ცნუნება კი არა, უბედურებაა. იმიტომ რომ ადგილობრივი არჩევნები
რომელიც თავად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებას და ბევრმა სხვამაც ვინც ამ მოლაპარაკებაში იყო, დიახ, ყველამ ერთად დავინახეთ, როგორც შესაძლო რეფერენდუმი. სხვადასხვა გზით. პლებისციტი ჩატარებული იყო იმ მომენტში 50%-ს ანუ აქ დეტალებში გასხვავები იყო და არის. თვეშია ეს არჩევნები. ხო და ამ არჩევნებამდე თუ ჩვენ გავაგრძელეთ იმ საინფორმაციო სადებატო ველში ყოფნა, რომელშიც ვართ ბოლო თვეებია, ან გინდა 6 თვე, გინდა ბოლო 1 თვე. მაშინ ხონჩით მიგვირთმევია ყველა ტიპის გამარჯვება ოცნებისთვის და მე კიდევ ის უნდა დავაბრალოთ. ჩვენ შარშანაც შეცდომები დავუშვით, როდესაც საარჩევნო კოდექსში მიღწეული პოზიტივი გავანიავეთ, იმიტომ რომ გაიხსენეთ შარშანდელი ზაფხული საპარლამენტო არჩევნები მოდის და შიდა ოპოზიციური გნიასი იმის თაობაზე მაჟორიტარი ერთს მომცემ თუ ორს მივიღებ მონაწილეობას და მივედით იქამდე, სადაც მივედით. არა პირებს მსგავს დისკუსიაში შესვლას. ლელოს ძალიან კაფეო პოზიცია. როგორი? რომ ჩვენ ამ ტიპის დისკუსიაში შესვლას არ ვაპირებთ. ანუ საერთო მაჟორიტარების თემა გამოიცა. არა, მოიცა, ეგ სხვა თემაა, კაცო. საერთო მაჟორიტარების კი არ ვლაპარაკობ. აი ამაზე, რომ ესე იგი, ვინ ვის მოწონს, ხო, შენ ცუდი ხარ, მე კარგი, ეს გავიგებ. საერთო სტრატეგიაში შეხვალ დიალოგში? ჩვენი ამოცანაა ადგილობრივ არჩევნებზე. მივიღოთ ორი ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი. ერთი ჩვენმა მოქალაქეებმა თავთავიანთ ქალაქებში და რაიონებში და სოფლებში მიიღონ უკეთესი ადგილობრივი მმართველები. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა. ამის გვერდზე არის მეორე არანაკლებ დიდი მნიშვნელობის ამოცანა, რომ ადგილობრივი არჩევნების შედეგით ჩვენ მივიღოთ ვადამდელი არჩევნები. 52%. მაშინ რა ქვია, პროცესში პარალელურად მიმდინარეობს საარჩევნო საკითხებზე იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც წლების განმავლობაში ვერ შევძელით. და ახლა მიშელის დოკუმენტი გვაძლევს ამის საშუალებას ევროკავშირის ხარდაჭერით და წერია, რამდენად შეძლებთ ეს სხვა საკითხია. ხო, იმიტომ რომ თუ რომელიმე კონკრეტულ თემაზე ჩვენ ვეტყვით მას ოცნებას აღარ გელაპარაკებთ, მაშინ ისიც ხადი არ გავაკეთებთ. და მეორე, ვადამდელი არჩევნების დადგომის საკითხი მიბმულია ადგილობრივ არჩევნებში პროპორციული შედეგის პროცენტებზე. მინდა ყველას შევახსენო, ადგილობრივ არჩევნებზე ყველა ჩვენგან მივიღეთ 3 ბიულეტენს. ერთში იქნება ჩვენი უბნის, სოფლის, ქალაქის მაჟორიტარი, მეორეში იქნება ჩვენი რაიონის და ჩვენი ქალაქის მერი და მესამეში იქნება პოლიტიკური პარტიული სია. აი ამ პარტიულმა სიებმა ოცნების გარდა ყველა სხვა დანარჩენმა პარტიულმა სიამ უნდა მიიღოს ის დადგენილი პროცენტი, რომლის შემდეგაც ვადამდელი არჩევნები იქნება უკვე მიღწეული. ესე იგი ეს რას ნიშნავს? როდესაც ოპოზიცია ყველამ სათავისოდ უნდა იბრძოლოს, ამას ამბობ თქვენ. არა, ესე არ არის. როდესაც ჩვენ ოპოზიციურ კოორდინაციაზე ვლაპარაკობთ, ესე იგი ნომერი პირველი საკითხი, რომელიც ჩვენ უნდა განვიხილოთ, მაგიდაზე იდება რა? პარტია მიიღოს მეტი ხმები. ყველა პარტიამ ჯამში მიიღოს 52%. შედეგი იყოს ამაზე მეტი. ეხლა ამის მისაღწევად სწორი იქნება, რომ ყველა ოლქში მაჟორიტარებით დავეჯახოთ და რა პირობებში? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საპარლამენტოსგან განსხვავებით, აქ ახლა მეორე ტურები არ არის. პირველივე ტურში გამარჯვებული ხდება, ანუ საუკეთესო ნომერი პირველი კანდიდატი. მაჟორიტარული არჩევნების დატვირთვა პროპორციულში ბევრი ხმების მიღების ნაწილში არის ერთი ძალიან სერიოზული თემა, რომელიც უნდა განვიხილოთ. კი ბატონო. მერების თემა. ეს არის ორტურიანი არჩევნები, რომელშიც სხვა ტაქტიკაა საჭირო. ამიტომ ვისაც საქმე უნდა და არა მარტო ლაპარაკი და თავის მოწონება და კეკლუცობა, საქმიანად მიუდგეთ ამას. ლელო მზად არის ასე საქმიანად ელაპარაკოს ყველას ოპოზიციაში, იმიტომ რომ ჩვენი საერთო ინტერესია რომ ოპოზიციური პარტიული სიების ჯამი იყოს რაც შეიძლება მაღალი. ამას თუ რამე ხელს უშლის ჩვენი მხრიდან ვინმე კანდიდატი სადმე მზად ვართ ამაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ამაზე ჩვენ გვინდა ვილაპარაკოთ კიდევ მეორე საქმიანად. ისე მარტივად რომ მოდი მთელი ოპოზიცია ერთად რატო არ დგებით? ან მოდი ერთად დავდგეთ. არა მართლებს ეს ტაქტიკა თქვენი აზრით, კი ბატონო. ერთად დავდგებით ერთ პარტიულ სიას დავწერთ და ის ერთი პარტიული სია მიიღებს გაცილებით დაბალს ვიდრე სხვა ფრაქციაში რომელიც დღეს შექმნით მხოლოდ ერთი ყოფილი ბლოკები არ არის არც მიშელის დოკუმენტით არ იშვება ეს ბლოკები არა ბლოკები არ იქნება თუმცა პარტიებმა რაღაცა გასაგებია ჩვენ თუნდა მოვახერხოთ იმის შეკრება ფრაქციაში რომელიც შექმნით მხოლოდ ერთი ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარეა მეორე გარეთ არის დავით ბაქრაძეზეა საუბარი ხომ არ გქონდათ მასთან მოლაპარაკებები ასევე გრიგოლ ვაშაძესთან ხომ არ გქონდათ შეთავაზება ფრაქციაში შემოსვლის თაობაზე ის არ მოსულა პარლამენტის ხმებზე საინტერესოა მასთან გაქვთ თუ არა კომუნიკაცია მოდი ასე გეტყვით, ვისთანაც მოლაპარაკება გქონდა, რასაც პროცეს მოლაპარაკება ქვია.
ფრაქციაში ვართ. შეთავაზება დავარქვათ. ვისთანაც და ყველა დანარჩენთან, ვინც აი მოხდა ისე რომ ერთად ერთ დღეს შევედით პარლამენტში. ყველა დანარჩენი იყო ამის თაობაზე ინფორმირებული, ყველა დანარჩენთან მქონდა ჩვენ ძალიან საქმიანი საუბრები და ჩვენ არ გვაქვს იმისი მცდელობა, რომ ოცნებურ ნაციონალური ორპოლუსიანობა დავანგრიოთ და შევცვალოთ რამე სხვა ორპოლუსიანობით, რომელშიც ახლა ლელო იქნება მეორე პოლუსი. ამიტომ ჩვენ გვინდა მრავალპარტიულობა და ამ მრავალპარტიულობას სჭირდება მრავალ ფრაქციულობაც და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი კოლეგები, ვინც პარლამენტშია და ვინც მერე შემოვა, თუ გადაწყვეტენ ასევე გამოიყენებენ ამ საპარლამენტო საქმიანობის მნიშვნელოვან ინსტრუმენტს. ყველასთან გვაქვს გადასარევი ურთიერთობა, გვექნება ძალიან ბევრ საკითხში ჩვენ ერთობლივი პოზიციებით გავალთ, საარჩევნო საკითხებზე ერთად მუშაობთ, ყველაც ერთად შეხება გვექნება. ფრაქცია დღეს 7 წევრს ითვალისწინებს მინიმუმს და ეს 7 შევიკრიბეთ, რომ და მე ესე იგი აგერ თქვენს უკან რო უყურებ, ხო მგონი საინტერესო შვიდეულია ვართ. მაგრამ გაფართოვდებაო, ამიტომ მკითხეთ ბაქრაძესა და გრიგოლ ვაშაძესთან ხომ არ აგრძელებთ მოლაპარაკებას, ან რამე შეთავაზება ხომ არ გააქვთ პერსონალურად? ბატონი გრიგოლ ვაშაძე მე ბოლოს ნახე ალბათ 7-8 თვის წინ. ასე რომ არ ყოფილა პარლამენტში, ამიტომ ვერაფერს გეტყვი. კარგით, ბაქრაძეზე არ კონკრეტდებით, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი.